ცნობილი ქართველი ლოტბარის რამინ მიქაბერიძის საღამო გაიმართა გუშინ შოთა რუსთაველის სახელობის დრამატულ თეატრში. ღონისძიებაში ცნობილი ანსამბლები, მომღერლები და მსახიობები მონაწილეობდნენ, ასევე მაყურებლის წინაშე ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან ერთად თავად რამინ მიქაბერიძეც წარსდგა საღამოზე, მას ქართული კულტურის რაინდის წოდება მიანიჭეს. კონცერტი რამინ მიქაბერიძის 70 წლის თავს მიეძღვნა. ვერ ვიტყვი მართლაც, რაც დღეს მომანიჭა მე აი ამ ძვირფასმა საზოგადოებამ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მონაწილეებმა, ვინც მიიღო მონაწილეობა ჩემ საღამოში და მერე იმ ძვირფასმა მაყურებელმა, მსმენელმა, ასე ვინც დამაფასა. ძალიან ბევრი ახალგაზრდა ბავშვი იყო წარმოდგენილი სცენაზე, რაც იმის დასტურია, რომ ბატონ რამინს ძალიან დიდი წვლილი აქვს ზოგადად მომავალი თაობის აღზრდაში. და აი ამ საღამომმა ჩაიარა შფერვები, შეიძლება ასე ითქვას და კიდევ ერთხელ ვულოცავ ბატონ რამინს ამ მნიშვნელოვან იუბილეს.